Ucanas mai perioadă internet se agentă obis mier gavrcele bul informațias romlis tanehmadec potise de Batumis terminals, rusuli compania Rosnefti idulops sakartvelos finansa de economikis saministroshi aredasturben. Aghnishnul statias Batumis naftop terminalisa da sazgvao portis aktivebisa da sakmianobis martveli zureb shurghaia ehmaureba. Misi ganzghadebit gavrcele bul informația simartlis ar sheesabameba da Batumis naftop terminalis mplobeli. Qazakhuri compania konebis srul gasqvisebas an aktivebis gaqidvas argegmavs. Შესაბამისად რუსულ კომპანიასთან ამხრივ არანაირი მოლაპარაკებები არ მიმდინარეობს. ზურაბ შურღაია განმარტავს, რომ ბათუმის ნავთობ ტერმინალს როსნეფთან კომერციული კუთხითაც არანაირი შეხება არ აქვს და მედიის წარმომადგენლებს ინფორმაციის გავრცელებამდე მის გადამოწმებას სთხოვს. ბათუმის ნავთობ ტერმინალი ხდება 80% ყაზახური ნავთობის გადატვირთვა და დღეისათვის საკითხი რომ ის ვინმესთვის ან გადაეცეს ან გაიყიდოს ან წილობრივად ასე თქვა შემოვიდეს მის პრობლემაში ასეთ საკითხი არ დგას. ბათუმის ნავთობ ტერმინალს როსნეფთან არავითარი ასე თქვა ურთიერთობა არ აქვს, კომერციული ურთიერთობა არ აქვს, არც მათი ტვირთები მუშავდება ნავთობ ტერმინალში და არც საერთო, ასე ვთქვათ, კომერციული საერთო ინტერესები დღეს აქ არ არის წარმოდგენილი.